კიდე ერთს ვიტყვი, ჩოპერს, რასაც ხალხი ეძახის, საქართველოში დადის, მე ვიცი 5 ჩოპერი მარტო რა, წმინდა დრო შეხედო და მართლაც ეგრე კულტურულად ჩოპერი ნიშნავს, რომ აიღო ბაიკი და დაჩოპო. ნებისმიერი ტრანსპორტი შეიძლება გადაჭრა და დაამოდიფიცირო ვილკა, ანუ იდეაში ჩანგალი რაც არის, ეგ რო დაუგრძელო, ჩოპერია, ტიპი არის ვიღაცა ერთი, ვესპას ხსნის ჩოპერად და ეგეც ჩოპერი არის რა, ყველაფერი, ყველა მეტალი და ყველა რამა რაც გადაიჭრა, პლასმასები მოშორდება და რაც შეიძლება მინიმალისტური მამდე დაიყვან, ყველაფერი ჩოპერი არის. და კრუიზერი ახლა მე მიყენია ჩემი ეს კავაზაკი 1984 წლის კავაზაკი არის. ვიღაცამ შეიძლება ვინც არ იცის ესე კარგად, ჩოპერი მაგას დაუძახოს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი რომ მაგ ვიზუალზე არის, მაგრამ ეგ არის კრუიზერი. ყველა ჰარლი დევიდსონი არის კრუიზერი და ნუ ხო, იდეაში ეგრე არის რა, ერთი პან ამერიკას გარდა, იმიტომ რომ ეგ ადვენჩერი არის, მაგრამ ჩოპერი ძალიან ცოტა დადის და როგორ ტიპები არიან, იცი, გრძელი ჯანგალი, აი ესე სიხარ ცეცხლები ახატე ქასთმარი ბოლომდე, ქარხნული არ არის. და ეგ არის რა, ზარმაცების. ხო, ასევე ეს ხელების აწევის ის ამბავი რაც არის. ბევრს აინტერესებს. არანაირი ამას არც პრაქტიკული, არც ვიზუალი, არაფერი, არც ის არ არის, რომ ავიღაც რაღაც ლეგენდა დადის, რომ ამერიკის ჰაივეიებზეო ესე სპიცს აბავდნენო, რომ ჩოპერი სისულელე არის, მოგონილი არაფერი ეგ არსებობს. ჩოპერის მთელი კულტურა არის იმაზე, რომ მაგ შეიძლება მაქსიმალურად შოუ-ოფი მოტოციკლეტი იყოს, ცეცხლები, აი ესა და ეს ინგლისურად ridiculous რაც არის რა, აი მარაზმი არის აი ეს.